რა გაქვთ სათქმელი? საღამოს რომ მიყავთ ფეხები წველი გაყინული. ფეხები არ მიცივდება, მაგრამ იგანი გულს მოხარა მეთლა მომწრაკავს. 15 ოპერაცია გავიკეთე, ჩამხანე რა უძგავა. სიზღის ფიალა არ სოსააკაშვილი. ამ გადაცემაში ჩვენ აღარ ვიქნებით ნეიტრალურები. ხელზე ვიღებ 5000 ლარს. ცოტაა კარგი მინისტრი. ესე იგი ცუდად მუშაობთ. რატომ შავა? რატომ? ეს კარგი. ამის რა, რა როგორ არ და პასუხი გაგცეთ თუ? ვინ აგებს ამაზე პასუხი? მინის და მოზობას ხოლმე. აბა შენ მარტო პასუხი. საქართველოსში ან არ არის, ან არის ცოტასე. თქვენ ხართ ძალიან უზრდელი. საშილად ცდებით. იმედის კვირა, მთელი საქართველო ერთ გადაცემაში. 25 იანვარი. საღამოს 8 საათზე. იმედის კვირა პირდაპირ ეთერში გვხვდება. შევეცდებით მთელი საქართველოს ხმა გადაგვიდეს.